იყო ნინო სამყურაშვილი ქუთაისიდან. დღევანდელის ხდომაკი პარლამენტში წუთიერი დუმილით გაიხსნა. დეპუტატებმა კახა ბენდუკიძის ხსოვნას მიაგეს პატივი. საქართველოში განხორციელებული ეკონომიკური რეფორმების ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი, რომელიც ბოლო თვეების განმავლობაში იძულებული გახდა ქვეყანა დაეტოვებინა, ლონდონში გარდაიცვალა. კახა ბენდუკიძე 58 წლის იყო. სამჩაზე მეტია კახა ბენდუკიძე ამ კაბინეტში აღარ შესულა. აგრარული უნივერსიტეტის დამფუძნებელი რამდენიმე დღის წინ დიდი ბრიტანეთიდან შვეიცარიაში ჩავიდა და გულის სტენტირება ჩაიტარა. 58 წლის ასაკში სავარაუდოდ გულის უკმარისობით ლონდონის ერთ-ერთ სასტუმროში გარდაიცვალა. თავისუფალი უნივერსიტეტის თანამშრომლები იხსენებენ, რომ ოპერაციის შემდეგ თავს მხნედ გრძნობდა, თუმცა ვითარება მაინც გართულდა. საკმაოდ მძიმე დანაკლისი იქნება უნივერსიტეტისთვის. თუმცა ამავე დროს აი ერთადერთი რითი შეგვიძლია პატივი ვცეთ, ალბათ ის არის, რომ უნივერსიტეტმა უნდა გააგრძელოს ჩვეულებრივ რიტმში მუშაობა. ბოლო თვეებში ქართველი რეფორმატორი აქტიურად საქმიანობდა კიევში. პეტრე პოროშენკოს საპარლამენტო გუნდის წევრი დღეს იხსენებს, თუ როგორ რეკომენდაციებს უწევდა კახა ბენდუკიძე უკრაინის მთავრობას. თქვენი ცით, რომ კახა ბენდუკიძე იყო უკრაინის პრეზიდენტის მრჩეველი და ეს არის დიდი დანაკარგი, მაგრამ ყველა ის გეგმა, რომელიც კახას ჰქონდა, საფუძვლად დაედება ჩვენს გეგმებს. თავად უკრაინის პრეზიდენტი კი კახა ბენდუკიძის გარდაცვალებას ტვიტერის გვერდზე გამოეხმაურა. პეტრე პოროშენკომ იმ მილიონობით ადამიანს მიუსამძიმრა, რომლებისთვისაც ბენდუკიძე იყო და დარჩება დიდი ცვლილებების ავტორად. პოროშენკო ფიქრობს, რომ მისი გარდაცვალება დიდი დანაკლისია უკრაინისთვისაც. ქართველი რეფორმატორის გარდაცვალებას კიევის მერი ვიტალი კლიჩკოც გამოეხმაურა. მან დაინახა მთელი სურათი და არამხოლოდ მცირე დეტალები უკრაინაში მიმდინარე პროცესებისა. ამზადებდა მკაფიო და გაბედულ რეფორმებს. იგი იყო ეკონომიკის არამხოლოდ ბრწყინვალე თეორიტიკოსი, არამედ კიდევ უფრო წარმატებული პრაქტიკოსი. დღეს საღამოს კახა ბენდუკიძე საქართველოს ყოფილ პრეზიდენტთან და სხვა თანამოაზრეებთან ერთად მონაწილეობა უნდა მიეღო სავიკ შუსტერის გადაცემაში. თუმცა მეგობრების მესიჯებს ის უკვე გუშინ საღამოდან აღარ პასუხობდა. ბატონი კახა გახდათ მართლაც არაორდინალური პიროვნება, რომლის ღვაწლს, რომლის საქმიანობას მომავალი კიდევ უკეთ გამოაჩენს. კახა ბენდუკიძის ხსოვნას პატივი დეპუტატებმა წუთიერი დუმილით სესიის დაწყების წინ მიაგეს. გარდაცვლილი რეფორმატორის ახლობლებს პრეზიდენტმაც მიუსამძიმრა. მინდა აგრეთვე მიუსამძიმრო მის კოლეგებს, რომელთაც დაკარგეს თავიანთი მეგობარი. საქართველომ დაკარგა განსაკუთრებული ხედვის მქონე პატრიოტი. ასე გამოეხმაურა რიჩარდ ნორლანდი კახა ბენდუკიძის გარდაცვალებას. ამერიკის ელჩმა დღეს მის ოჯახს წერილობით მიუსამძიმრა. განცხადება სულ ცოტა ხნის წინ გაავრცელა ამერიკის ყოფილმა თავდაცვის მდივანმა დონალდ რამსფელდმაც. ძალიან დამამწუხრა კახა ბენდუკიძის გარდაცვალება. მას დიდი პატივისცემით გაიხსენებენ, როგორც ეკონომიკური და პოლიტიკური თავისუფლების გამტკიცებისა და საკუთარი ქვეყნისთვის გაწეული წვლილისა და ერთგულებისთვის. კახა ბენდუკიძის სახით საქართველომ დაკარგა დიდი მოაზროვნე და პატრიოტი. მსოფლიო დონის განათლება, რომელიც ხელმისაწვდომია მის უნივერსიტეტებში და მისმა პირადმა ღვაწლმა გააფართოვა ათასობით ქართველი სტუდენტის აკადემიური და პროფესიული ჰორიზონტი და უკდავყო კახა ბენდუკიძის მსოფლმხედველობა მომავალ თაობებში. თავისუფალ უნივერსიტეტში, რომლის რეფორმირებას კახა ბენდუკიძე მთავრობიდან წასვლის შემდეგ ყველაზე დიდი ენერგია და ინვესტიციები მოახმარა, სტუდენტები და მისი თანამოაზრეები გუშინვე შეიკრიბნენ და მის ხსოვნას ამ ფორმით მიაგეს პატივი. ყველა მიცის რა დაკარგა, მაგრამ ასევე ვიცით რა შეგვძინა კახამ და ჩვენ შევეცდებით რომ და მოახერხებთ კიდევაც, რომ ის საქმეები რაც კახამ დაიწყო გაგზელდეს. ეს იყო ადამიანი, რომელმაც საქართველოში ყველაზე საჭირო სფეროში ჩადო ყველაზე დიდი ფული, რაც საქართველოს მასშტაბის ქვეყანას კი კაცილებით უფრო დიდი მასშტაბის ქვეყანაში ალბათ არ ჩადებულა. კახა ბენდუკიძემ საქართველო ივლისში დატოვა, თუმცა ქვეყანაში ბევრი ახალი პროექტის განხორციელებას აპირებდა. სავარაუდოდ ორშაბათს გაერკვევა, როდის გადმოასვენებენ მას სამშობლოში. კახა ბენდუკიძემ შექმნა თანამედროვე ეპოქის ყველაზე წარმატებული ეკონომიკური მოდელი, რომელსაც მთელ მსოფლიოში სწავლობენ. ასე გამოეხმაურა საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მეგობრისა და თანაგუნდელის გარდაცვალების ფაქტს. მიხელ სააკაშვილი მიზეზებზე ამახვილებს ყურადღებას, რის გამოც რამდენიმე თვის წინ ბიზნესმენმა საქართველო დატოვა. ბოლო თვეები კახა იყო მუდმივ განცდებში და ძალიან ნერვიულობდა იმაზე, რომ ის ფაქტიკურად აქციეს პოლიტიკურ დევნილად თავის ქვეყნიდან. საქმემაში, როდესაც ბათუმის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს, ამერიკულ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს ქმნიდით, მაშინ ჯერმე მივედი ივანიშვილთან, თხოვე ფული და რა თქმა უნდა არაფერი არ გააკეთა და შემდეგ გამოჩნდა კახა. და კახასთან ერთად მოვიარეთ თელი მსოფლიო შექმნით დიდი საერთაშორისო კონსორციუმი ამერიკული უნივერსიტეტების,
მოიპოვეთ ამერიკული დაფინანსება და კახამ ჩადო თავის ფული და ბათუმში გავხსენით ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელსაც 2013 წელს უნდა მიიღო პირველი სტუდენტები. ეს იყო ჩვენი ერთობლივი ოცნება და სიამაყე. პირველი რაც გააკეთა ივანიშმა დაავალო მარგველაშვილს და მარგველაშვილმა თქვა, რომ შენობა არ მოწოს, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო შენობა და ეს უნივერსიტეტი და ეს ოცნება ძირშივე ჩაგვიკლეს. მე მიადგენ მის თავისუფალ უნივერსიტეტს და პირველ რიგში რა თქმა უნდა აგრარულ უნივერსიტეტს. აგრარული წარწვის ავტორიზაცია და თავისუფალსაც უჩქიკინებდა. მე აღდგეს ის ხისამართი საქმე, რომელიც აღძრული იყო კახაზეს და ჩემზე. ჩვენ ერთი საქმით, იყვნენ გამოსულები და ორივეს ერთი საქმით მე უკვე წამიყერეს ბრალი და მას უპირებდნენ ბრალის წაყენებას. როცა ის მიხვდა, რომ მას აუცილებლად დააპატიმრებენ, ან როგორც მინიმუმ დასაწყისში ჩამორთმენ პასპორტს ასე თვლი და ვეღარ იმოგზაურებდა და ბევრი საქმე მქონდა, იგი იძულებული იყო ზაფხულში დაეტოვებია საქართველო. წავიდა მალტაში, იმიტომ რომ იცოდა, რომ საერთაშორისო ზემნაში გამოაცხადებდნენ და უნდოდა ევროკავშირის საბუთების აღება. მაგრამ მალტაში გაუჭირანურ და იქ რამდენიმე თვე ეს ადგილზეთ კეპრი და ეს ყველაფერი და ამიტომ წამოვიდა ინგლისში. მე და ჩემი ბევრი მეგობარი თავაზობთ ამერიკაში ჩამოსვლას, უკეთეს პირობები იყო, მაგრამ ის იძახოდა, რომ უნდოდა საქართველოსთან უფრო ახლო ყოფნა და იძახოდა, რომ ეს არის ძალიან დროებითი. და რო ის ყველაფერს გააკეთებდა, რომ უნივერსიტეტები გადარჩენილიყო, იმიტომ რომ ყოველ დღე თითქმის იბანებდნენ მის თანამშრომლებს, უახლოეს ხალხს, დაკითხვებზე აძალებდნენ ჩვენების მიცემას კახაზე. ძალიან ნერვიულობდა, ყველაფერზე ინფორმაცია ჰქონდა. მაგრამ დარწმუნებული იყო, რომ სიტუაციას დროზე გამოვცვლიდით, ამიტომ შექმნა იურისტთა ჯგუფი ლონდონში, შექმნა არასამთავრობო ორგანიზაცია სკვიდა და ყოველ დღე ამაზე ვლაპარაკობდით. როგორც ივანე ჯავახიშვილს არაპატიეს და თავის შექმნილ უნივერსიტეტთან დააგორეს კიბეზე, მაშინდელმა ნაძირლებმა, როგორც ექვთიმე თავყაიშვილი გააწამეს ციცოცხლის ბოლო წლები გაუმწარეს, აი ზუსტად ისე მოექცენ კახა ბენდუქიძეს. ამიტომ დღეს საქართველოს ლიდერებზე ბევრად უფრო კერა საქართველოს ლიდერები ფაქტიურად არ ისეც არ ამოვენ. ნახეთ როგორ ლაპარაკობენ უკრაინის ლიდერები კახაზე. და კახამ შექმნა არამხოლოდ უნივერსიტეტები, კახამ შექმნა თანამედროვე ეპოქის ყველაზე განვითარებული ეკონომიკური რეფორმების მოდელი, რომელსაც ახლა სწავლობენ თემსოფლიოში. და არამხოლოდ მეცნიერები, აი მიხეილ ჟვანიაცკი ყველა ცნობილ უკრაინელმა დღეს განმომცეს მის ნაჩუქარ წიგნს და წაწერა საქართველოს გასხვებ ყველა სპოსაბჭოთ ქვეყანაში დავდივარ და ყველა ამაყობს თავის წარსულს. საქართველოს შეუძლია იამაყოს არამხოლოდ წარსულით, არამედ თანამედროვეობით. ერთ-ერთი გამორაკლისიაო, ნუ 2012 წლამდე. აი ამის ერთ-ერთი შექმნელი იყო კახა. იცით რის ხარჯზე, რომ არაინტერესებდა არც ნეპოტიზმი, არც ზეწოლა, თავის პირად ინტერესი არასოდეს. და აი თელი გული სული არსებობა სიცოცხლე იყო, რომ ჩაედო განვითარებაში და საქართველოს წისვლაში. ამის მოწმე ვარ და ეს არის ჩემთვის მისაბაძი მაგალითი იმისა, როგორ უნდა ყოფილიყო ქართველი პატრიოტი და ნამდვილი სახელმწიფო მოღვაწე. ეს არის უბედურება, რომ რუსეთში ვინც იშოვა ფული ამ ოლიგარქებმა. ყველამ გვიტირა დედა. ერთი გამონაკლისით კახა ბენდუქიძეს. ერთი კაპი კი არ ჩაუდია თავის პირად განდიდებაში, თავის პოლიტიკურ ამბიციაში და ფული ბევრი არ ჰქონდა. ბოლოს მეუბნებოდა, რომ პრაქტიკულად თელი ფული უნივერსიტეტში ჩავდეო და ეხლა რაღაცა თუ კიდე ბიზნესში არ დავატრიალებ, პრაქტიკულად საცხოვრებელი ფული შეიძლება არ დამჭეს, იმიტომ რაც ჰქონდა ყველაფერი მივეცი ამ უნივერსიტეტებს. მაგრამ მიცა და ანანობდა. აი ესეთი კაცი იყო და ესეთი ადამიანი დაუკარგეთ და ამიტომ როცა ჩვენ ვიყავით ჩვენ დახმარებით უკრაინის თავრობაში, აქტიურად იხილებოდა საკითხი ეს პრეზიდენტ პოროშენკოს შეველია, რომ შეეთავაზებიათ მისთვის ჩაებარებიათ რეფორმები. ამ დღეებში უნდა ჩამოსვლო კიევში, აი ახლა მიდის კოალიციური მოლაპარაკებები. ვაპირებდით კიევში შეხვედრას, დღეს უნდა წასულიყავით ერთად სავიქ შუსტერის ყველაზე მნიშვნელოვან უკრაინულ გადაცემაში, რომელსაც თანქრიანად ეძღვნება საქართველოს რეფორმებს, უკრაინისთვის საქართველოს რეფორმების მაგალითებს. და ხვალ აქტიურად მონაწილეობდა კახა 15 ნოემბრის აქციაში, ყოველ დღე ამაზე მელაპარაკებოდა, ბოლოს გუშინწი ვილაპარაკეთ და მე ვუთხარი, რახან საქართველოს ვერ ჩავდივართ, ეს საერთაშორისო აქცია უკრაინაში ეწყობა ასევე და ვუთხარით, რომ ერთად შევთავაზოთ, რომ ერთად მისულიყავით ამ აქციაზე და ნუ რა თქმა უნდა დათანხმდა. ახლა მე წავალ ამ გადაცემაშიც კახას ნაცვლად და იმ აქციაზეც მივალ კახას ნაცვლად და უფრო მეტიც გავაგზავნებ ჩემ ძველას და საქმიანობას კახას ნაცვლად, კახას სახელით და ბოლომდე მივიღეთ მის მიერ დაწყებო საქმეს. ეს ყველაფერი უკავოდ არჩაივლის, სიკეთე უკავოდ არჩაივლის, თავდადება უკავოდ არჩაივლის და არც იმათ არ შერჩებათ, ვინც აქამდე კახა ასე დევნეს და მართლა სიცოცხლე გაუმწარეს და სისხლი გაუშვეს, არც იმათ არ შერჩებათ. ამაშივა დარწმუნებული, რომ მართლა არსებობს ღმერთი და მართლა არსებობს რაღაც სამართლიანობა.
მუდმივად ყურადღების ცენტრში, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებიდან წასვლის შემდეგ კახა ბენდუკიძის მთავარი ბიზნესი უკვე განათლების სფეროს უკავშირდებოდა. მისი გადაწყვეტილებები და ეკონომიკური ხედვა ბევრისთვის გაუგებარი იყო და მიუღებელი, ისევე როგორც პირდაპირ და ღია გამონათქვამები ხშირად სტანდარტული პოლიტიკოსის ჩარჩოებში არჩდებოდა. თუმცა სწორედ არაორდინალური აზროვნებისა და პრინციპულობის წყალობით განხორციელებული რეფორმები ყოველთვის წარმატებული იყო. Ай, მითხარით, ეს გაგიდო არ შეიძლება, მითხარით. Намус, sorry. 30 წლის შემდეგ საქართველოსი დაბრუნებული კაცის პირველივე ფრაზა ვიკი ციტატაში მოხდა. მისი ბიოგრაფიით დაინტერესებულმა პრესამ კი გაარკვია. მე კახალგო მეხუტება ყველა შულაში მეხუტება და ეხა საწყალი ყოცნას ელანება. კახა ბენდუკიძე მეცნიერების ოჯახში დაიბადა. ამიტომ მოულოდნელი არავითვის ყოფილა, როდესაც 55 სკოლის დამთავრების შემდეგ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიოლოგიის ფაკულტეტზე ჩააბარა. წარჩინებით დაამთავრა კახა ფაკულტეტი. კახა ბენდუკიძის ლექტორს არ გაუკვირდებოდა, როდესაც წლების შემდეგ აღმოაჩენდა, რომ მისი პორტრეტი უნივერსიტეტის წარჩინებულ კურსდამთავრებულთა გალერეაში გამოფინეს. იმის ახსნა კი გაუჭირდებოდა, რატომ ჩამოხსნეს. ეს სულ ახლახან მოხდა. 40 წლის წინ კი მან ასპირანტურა მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაამთავრა. 9 წლიანი სამეცნიერო მოღვაწეობის შემდეგ ბიზნესში წავიდა. ჟურნალ კომერსანტის 2001 წლის მონაცემებით ის გაერთიანებული მანქანათმშენებელი ქარხნების ჰოლდინგს მართავდა და 192 მილიონს ფლობდა. ბენდუკიძის ბიზნეს პარტნიორის ხადარკოვსკის დაკავების შემდეგ სრულიად ნათელი გახდა, რომ პუტინი ბიზნესის კონტროლს იწყებდა. ბენდუკიძემ საწარმოთა აქციების გაყიდვა დაიწყო. მალე კი ასევე ბიოლოგი ზურაბ ჟვანიას ლობისტობით საქართველოს ეკონომიკის მინისტრი გახდა. ყველაზე გასაგებია, რომ დაუშვათ შეიძლება არ უნდა იყოს კერძო საკუთრებაში. ბენდუკიძის სიწმინდეებისა და სტრატეგიული ობიექტების ნუსხაში არ შედიოდა მაგალითად გაზსადენი. გაზსადენის გაყიდვის გეგმამ და რუსების ხელში აღმოჩენის საფრთხემ გაუჩინა მას ყველაზე მეტი ოპონენტი. რაღაცა რატო უნდა მოვიტყო, სად არის მან ტყუილი კაცო? გაზსადენის დავა ამერიკელი პარტნიორობის ჩარევით გადაწყდა, მაგრამ დაიწყო საპროტესტო აქციები. აქციის მონაწილეები კახა ბენდუკიძეს ტყეებისა და მდინარეების კალაპოტის გაყიდვას ედავებოდნენ. ვინაიდან უხდიან ფულს? რაღაცებს ესვიან. არა, შემაფურთხეს უბრალოდ. კახა ბენდუკიძეს მოუწია იმის მტკიცება, რომ ლიბერალური ეკონომიკური მიდგომა უპირატესია, რომ გადასახადები რიგითმა ადამიანმაც უნდა გადაიხადოს, რომ ბიუროკრატია განვითარებას აფერხებს და რომ ის იუდა არ არის. ეს უკვე ისე ლიტონად ჟღერს, თუნდა რაღაც კარგი რაღაც მაგალითად და უშოთ ბავშვებს ჭამს, ან რაღაც ღამღამობით დადის და საბურავებს უშვებს. ლიბერალმა რეფორმატორმა კახა ბენდუკიძემ სადღესასწაულო ტორტი კანცელარიაში 2007 წელს გაჭრა, როდესაც ბიზნესის კეთების სიმარტივის თვალსაზრისით საქართველო 118 ადგილიდან მე-14-ეზე გადაინაცვლა. მსოფლიო ბანკის მონაცემებით კი ნომერ პირველ რეფორმატორ ქვეყანა დასახელდა. ეხლა ვეთ აქ. 2009 წელს ბენდუკიძე კანცელარიის ხელმძღვანელის თანამდებობიდანაც გადადგა. ოპოზიციაში არ წასულა, ის უპორტფელო მინისტრი გახდა და რეფორმები მთავრობასთან ერთად განაგრძო. იმ დღიდან კანონი მას აღარ უკრძალავდა საქართველოსი ბიზნესის წარმოებას, რაშიც ბრალს მანამდე ცდებდნენ. ისევ მაგათ ენას ძირმა გარე ამოვიდეთ, როგორც მე ბიზნესები. დიდი უღალა ამ ბოლო რამდენიმე ჯერზე რო ხედავს, სულ ციტირებს ორბელიანს. ეს ლიბერალი ბურჩვის მრგვალი. კარიკატურებს და მეგობრულ შარჟებს კახა ბენდუკიძე ბოლოს თავის ოფისში, აგრარულ უნივერსიტეტში ინახავდა. სრულიად გაპარტახებული საბჭოთა შენობა მან თანამედროვე სტანდარტის უმაღლეს სასწავლებლად აქცია. მიუხედავად ამისა, პირდაპირი კონფრონტაცია ახალ ხელისუფლებასთან ამ უკანასკნელი საბაბით დაიწყო. აგრარულ უნივერსიტეტს ლიცენზია ჩამოერთვა. განათლების იმდროინდელმა მინისტრმა გიორგი მარგველაშვილმა თქვა, რომ ბენდუკიძემ სტუდენტები მძევლება დაიყვანა, მაგრამ მძევლების უმართავი პროტესტის საფრთხით მას პოზიციის დათმობა მოუხდა. პროკურატურა ამტკიცებდა, რომ უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ ქონება სახელმწიფოსგან იმაზე ნაკლებად შეიძინა, ვიდრე რეალურად ღირდა და შემდეგ იმაზე ნაკლები დახარჯა, რაც კონტრაქტით ევალებოდა. 11 საათიანი დაკითხვის და შემდეგ ხანგრძლივი პროცესის ბოლოს ბენდუკიძემ ეს საქმე მოიგო.
მთავარი ხარვეზი ამ უნივერსიტეტის ვარ მე. ახა ბენდუქიძე. ჩვენი ხელისუფლების შეხედულებებს არ იზიარებდნენ უკრაინაში. პეტრე პოროშენკომ კახა ბენდუქიძე რეფორმების ეროვნული საბჭოს ჯგუფში შეიყვანა. უკრაინის განვითარების სტრატეგია 2020 წლამდე მან სხვადასხვა ქვეყნის ეკონომიკურ ლიდერებს ანდო ადამიანებს დიდი გამოცდილებით და ნოვატორული შეხედულებებით ეკონომიკაზე. რატო იქნებოდა გალაქტიონ ტაბიძე კარგი მარკეტინგის მენეჯერი? საფულო ქართული ენას ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კარგად ესმოდა ადამიანის სულის მდგომარეობა და სულის მოძრაობა. Да ну и гарис маркетинг, хо? Саболоджаш. Скорее зогади განათლების, მოსწრებული პასუხების, კარგი იუმორისა და პიროვნული ხარიზმის გამო, ყველაზე არაპოპულარული გადაწყვეტილებების ავტორი, რეფორმატორი, ტელეშოუების ყველაზე პოპულარული სტუმარი იყო. საქართველოსი გალაშქრებული უკანასკნელი თურქი სულთანი, ჰაკიმ ფაშა, რა გჭირთ? რა გჭირთ, ბატონო კახა? დავერდი. კახა ბენდუქიძე 58 წლის ასაკში ქვეყანა უკვე მეორედ და განუსაზღვრელი ვადით სამი თვის წინ დატოვა. Ну, ха кабинетс гавакетებ და ეს ხდება ცხოვრებაში ჩემი ბოლო კაბინეტი. Угу. Ну, რამდენიმე წლის შემდეგ, ბევრი წლის შემდეგ იქიდან წავალ პენსიაზე, ან შეიძლება იქიდან გამასვენონ. Ну, кайგებით. Ано, их парашют ген моцкомен, да? Так დამთავრდა ჩემი აქტიური საქმეობა თუ ან ცხოვრება, მაგრამ ეხლა ესეთი ეჭვება ხო, რა ვიცი, შეიძლება ციხეში ვიყო. Ара. Რა ვიცი, რა მოხდება რა. Ара, ბატონო კახა. მეშინია, მაგრამ ზაცვარ. შეიძლება არ ვიცი. მე მაგალითად ბავშვობაში ფიქრობდი, რომ აი არაფერი არ გამომივიდეს, ხო, რაღაც, ხო, შეიძლება რაღაცნაირად აი ვერ შეეწყო ცხოვრებას, ხო, არც არაფერი გამომივიდეს. და ფიქრობდი, რომ სადღაც თავში წავიდოდი და იქ ვიცხოვრებდი ჩემი ნატურალური მეურნეობით. ჩვენ მივაწვდინოთ ხმამთელს მსოფლიოს